ეს არის კიდევ ერთხელ დადასტურება იმისა, რომ საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობები კიდევ უფრო ახალ დონეზე გადადის, განსაკუთრებით ამ მიმართულებით და ეს არის დადასტურება იმ ძალისხმევის, რომელიც საქართველოს გასწია, რათა თავისი საიმიგრაციო პოლიტიკა მოეყვანა შესაბამისობაში ევროკავშირის შესაბამის პოლიტიკასთან, ჩვენ განვახორციელებთ შესაბამის საკანონმდებლო და ინსტიტუციური რეფორმები და დღეს ჩვენ მოგვეცემა შესაძლებლობა ვისაუბროთ ამ მიმართულებით თანამშრომლობაზე და რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ვიზა ლიბერალიზაციაზე, როგორც მოგიხსენებათ ბატონმა ავრომოპოლუსმა რამოდენიმე კვირის წინ ოფიციალურად განაცხადა, რომ ევროკომისიამ მიიღო გადაწყვეტილება შესაბამისი ცვლილების ინიცირების, საკანონმდებლო ცვლილების ინიცირების შესახებ და ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ ეტაპზე ევროინტეგრაციის კუთხით საგარეო საქმეთა სამინისტროს და საქართველოს მთავრობის სხვადასხვა მინისტრების აქტიურობა არის მიმართული იმისკენ, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევამციროთ ყველა ის რისკი, რომელიც შეიძლება უარყოფით გადაწყვეტილებასთან იყოს დაკავშირებული. ჩვენ დღეს ვერ ვხედავთ ვერანაირ ვერც ერთ ისეთ მიმართულებას, რომელიც ხელს შეუშლიდა ამ გადაწყვეტილების მიღებას. ხაზი მინდა გაუსვა, რომ არჩევნები არანაირად არ წარმოადგენს წინაპირობას ვიზა ლიბერალიზაციისთვის, ხოლო რაც შეეხება პროცესთა პერიოდს, ეს რა თქმა უნდა დაკავშირებული არის ევროკავშირში და ევროპარლამენტში და ევროსაბჭოში მიმდინარე პროცედურებთან და ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ ეს პროცედურები და ყველა შეხვედრა მალე გაიმართება, საქართველოს საკითხიც დროულად განიხილება და საქართველოს დროულად მიიღებს ამ გადაწყვეტილებას.